რამერზე არ ისაუბრებენ, თუმცა ქალი პოლიტიკოსების მოსაზრებებს ნამდვილად მოისმენთ. 22 საათზე იმედზე ღია ეთერის დროა გადაცემის მთავარ თემებს. ვახო სანაია თავად გვეტყვის ვახო საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა სოსო, დღეს პირდაპირი ჩართვა მოსკოვიდან, რატომ გაემგზავრა ერის იონი რუსეთში კონცერტების გასამართად ანსამბლის ხელმძღვანელი ჯემალ ჭკუასელი საზოგადოებაში დაგროვილ შეკითხვებს ღია ეთერში უპასუხებს. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ შეკითხვებს ასევე რობერტ სტურუაც უპასუხებს. დღეს ღია ეთერის თემაა ქართულ-რუსული ურთიერთობები, პოლიტიკა, კულტურა, კავშირები უმაღლეს სასულიერო პირებს შორის. სტუდიაში ფართო დისკუსია საზოგადოების წარმომადგენლებს შორის. ჩვენი სტუმრები არიან კახა ბენდუქიძე, თამარ ჩერგოლეიშვილი, ნათია მეგრელიშვილი, მინდია უგრეხელიძე, დიმიტრი ჯაიანი, დავით ევგენიძე, ირმა სოხაძე, გია მურღულია, სერგი კაპანაძე, ლევან ღამბაშიძე, დიმიტრი შველიძე, ლაშა ჟვანია. იაქტიურეთ სოციალური ქსელებითა ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე და თქვენი მოსაზრებები და შეკითხვები ღია ეთერში მოხდება. გადაცემის დაწყებისთანავე ჩაერთვება ინტერაქტივი, რომლის შეკითხვას ჩვენ გადაცემის დაწყებისთანავე შემოგთავაზებთ და ინტერაქტივი გაგრძელდება გადაცემის დასრულებამდე. დღეს საღამოს 10 საათზე, 10 რომ წუთები დააკლება, ღია ეთერი გელოდებათ. დიდი მადლობა წარმატებულ ეთერს გისურვებ..